ალბათ შეამჩნევდით, რომ ცოტა შეუხედავი ვარ, მაგრამ ოდესღაც კაშკაშა ვარსკვლავი ვიყავი. განათება, კამერა, წავიდა, ვიყავი ვარსკვლავი, სათნო და კეთილი, ცნობადი სახე, ამ ცხოვრებამ დამიგომახე. Was machen? მე მქონდა ღვინო, დუდუკი, ბარტყები, სახში მქონდა ყავის კარები. დეიცავა თუთი ყუშმა წამართვა ადგილი და დაიწყო მან უაზრო ხუმრობის სახილი. ის იყო ვარსკვლავი, ელიტარული, ქართველი მარიო ჩიმარო, ამოხვედით ყელში. მე თქვენ ჩაყოფილად გაქცევთ, დიანი რაინდი ვარ, მარშრუტკით დარდავდივარ. ფულით კი მდიდარი ვარ, სახეზე ღარიბი ვარ და მე ჩემს ცხოვრებას სულხინში ვატარებ. მე ყველას ვასყინტავ, თოლიებს ვაბრალებ. ეს ამანქნა დაუნდობელი საშინელი ვარ, უნამუსო ვარ, უპრინციპო ვარ. მე ვარ უგულო და გერხა გუგულო, მე ჩემთვის ვიდექი. ამ დროს შენ მოხვედი, იცი ვერ გამაფიტურებ, გაგანადგურებ. ჩუმად ეხლა, მოგედეთ. ეხლა მე შენ გაგანადგურებ. Hey, tკბილ კოშმარს გისურვებთ.